შინდისში ტრადიციულად პატივს მიოგებთ გმირებს. მაგრამ დღევანდელი დღე იმით არის განსხვავებული, რომ დღეს ერთმნიშვნელოვნად პატივის მიგება საკმარისი არ არის. რა თითოეულ ჩვენ განსავის პასუხისმგებლობა უნდა ესმოდეს და თავისი მოვალეობა დაიცვას ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა, სუვერენიტეტი, დამოუკიდებლობა და ეს ყველაფერი გავაკეთოთ გონიურულად ისე, რომ ქვეყანას ნებისმიერი საფრთხე ავარიდოთ და ჩვენ სამშობლოს აღარ დაჭირდეს სიცოცხლეების შეწირვა თავის დამოუკიდებლობის და სუვერენიტეტის დასაცავად. ეს შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ერთიანობით. დღეს საქართველოში არ არსებობს არც ერთი პოლიტიკური ძალა, საერთოდ არავინ არ არსებობს, ვისაც შეუძლია ქვეყანა მარტო გაიყვანოს სამშვიდობოს და ერთიანობა დღეს არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი და დღეს იმის მაგივრად, რომ ქართველები ვდავობდეთ ომი როდის დაიწყო, ან ეს ომი ვინ დაიწყო, ერთად უნდა ვზრუნავდეთ და ვიცავდეთ ქვეყნის სუვერენიტეტს და დამოუკიდებლობას. ეს არის ჩვენი პასუხისმგებლობა და მოვალეობა აი ამ ბიჭების ხსოვნის წინაშე და თითოეულმა ჩვენგანმა ეს უნდა გავიაზროთ სრულად. სხვანაირად ჩვენ ვერ შევძლებთ ავაშენოთ ძლიერი, წარმატებული, დამოუკიდებელი, თავისუფალი და რაც მთავარია შევინარჩუნოთ ქვეყნის და ჩვენი სახელმწიფოს ტერიტორიული მთლიანობა. და მაინც როდის დაიწყო ომი, ბატონო გიორგი, ეს თემა ყოველთვის აქტუალური არის აი ამ ტრაგიკული დღეების თარიღზე. აა თქვენ 8 აგვისტოს ჩამოხვედით მაგალითად აქ გმირების მემორიალზე და ასევე აქვე დაგისვა კითხვა თქვენ პირადად გიორგი გახარიათ თუ არა რომ რუსეთი არის ჩვენი ქვეყნის იმპერია და ოკუპანტი. მე ბევრჯერ მითქვამს რომ რუსეთი არის ოკუპანტი. მე ბევრჯერ მითქვამს რომ დღეს ქართველები დღესაც უკრაინაში უკრაინელ ხალხთან ერთად იცავენ საქართველოს დამოუკიდებლობას, მის ტერიტორიულ მთლიანობას და მის ხვალინდელ დღეს. ეს ერთი. ომი დაიწყო ზუსტად მაშინ, თუ ვსაუბრობთ აი კონკრეტულ აგვისტო მსოფლზე, ომზე, როდესაც პირველმა რუსმა ჯარისკაცმა გადმოკეთა საქართველოს საზღვარი და მილიონჯერ მითქოს და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩვენს ტერიტორიაზე ომს ვერ დაიწყებ. ამიტომ კითხვები, ვინ დაიწყო ომი ან როდის დაიწყო, არის აბსოლუტურად არააქტუალური დღეს. დღეს ქვეყანას ისეთი გამოწვევები აქვს. ჩვენ ისეთი ეგზისტენციალური გამოწვევების წინაშე ვდგევართ, რომ უნდა გავერთიანდეთ და იმის მაგივრად, რომ ერთმანეთს ვეომოთ და ერთმანეთთან დისკუსია გქონდეს იმაზე, როდის ან ვინ დაიწყო, იმაზე უნდა ვიფიქროთ დღეს ქვეყანა, მისი დამოუკიდებლობა და თითოეული საქართველოს მოქალაქის სიცოცხლე როგორ დავიცვათ. გონივრულად, ისე რომ ნებისმიერი საფრთხე ავარიდოთ ჩვენს მოქალაქებს და ჩვენს ქვეყანას და კი არ დავაყვედროთ ვინმეს, რომ ომი ავარიდეთ ვიღაცას, არა. უნდა გავერთიანდეთ და ვიბრძოლოთ ხვანინდელი დღის და ტერიტორიული მთლიანობის აღსადგენად. იმ ფონზე, როდესაც უკრაინაში ომის ცხელი ფაზა არის, ჩვენ ხედავთ, რომ საქართველოში შემოდინება ხდება რუსეთიდან 100,000-ობით ადამიანი, საგანგაშო ხასიათი მიიღო, როგორც ამას ამბობენ სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, უნდა დაწესდეს თუ არა რაიმე სახის შეზღუდვები, მაგალითად სავიზო რეჟიმი რუსეთის ფედერაციის მოქალაქეებისთვის? რომლებიც უკვე ჩვენ ქვეყნის მოქალაქეების 10% არიან შეადარეს და საერთოდ ქართველებს სტუმრების მიღებას ვერავინ არ გასწავლის. მაგრამ სტუმარი სტუმარია და სტუმარს თავისი ადგილი აქვს და სტუმარმა თავისი ადგილი დაიცოდეს. ამიტომ ჩვენ ყოველთვის ვამბობდით, რომ იმ გარემოებებში, იმ გამოწვევების წინაშე, რომელიც დღეს ქვეყანა, რა თქმა უნდა, სავიზო რეჟიმის საკითხი უნდა იყოს განხილული. ჩვენ უნდა მივესალმოთ საქართველოში ქვეყნის სტუმრებს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სტუმარმა თავისი ადგილი უნდა იცოდეს. ეს ყველაფერი თუ არ იქნა დარეგულირებული, გარდა უსაფრთხოების რისკებისა, ხვალდაზე ჩვენს მოქალაქეებს უბრალოდ ეკონომიკურ რისკებს შეუქმნის. ეს იქნება სამუშაო ადგილების სიმცირე, ეს იქნება სხვადასხვა ბიზნესმენოში სხვადასხვა კონკურენციები. ამიტომ ჩვენი მოვალეობა და ქართული სახელმწიფოს მოვალეობა პირველ რიგში საქართველოს მოქალაქეების ინტერესები დაიცვას და არ ზრუნავდეს გაურკვეველ, ასე ვთქვათ, მოგონილ, აბსოლუტურად მოგონილ საფრთხეებზე. კიდევ ერთხელ, სტუმარი ღვთისა, ჩვენ ვერავინ ვერ გვასწავლის სტუმრის მიღებას, მაგრამ სტუმარმა თავისი ადგილი უნდა იცოდეს. მადლობა.